Rusetis tavdatsvis ministris Anatoli Serdzhikovis mier sakartvelos misamartit gaketebuli mukhari shemtsveli ganzkhadebis miukhedavat martvel gunchi atskhadeben rom Moskovis mkhridan agresiis ganmeorobisa da borgi intervensiis saptkhe ar arsebobs. Vice speaker Mikhail Machavarianitsa da umravlesobis ert-ert lider Goka Gabashulis ganzkhadebit Rusetis khelisuflebis tsarmomadgenelta mkhridan sakartvelos misamartit mukharis ganzkhadebebi ar ertkhel gaketebula da amkhriv ar Serdzhikovis ganzkhadeba siakhlis shemtsveli. Tumtsa akve umravlesobis liderebi tsaltsakha da aghnishnaven rom sakartvelosten მიმართებაში მეგობარი ქვეყნები და საერთაშორისო თანამეგობრობა ფხიზლად არის და საომარი მოქმედებების განმეორების საშიშროება არ არსებობს. Საქართველოს არავითარ შემთხვევაში არავის მიმართ არ გამოიჩენს აგრესიას, მაგრამ თუ ჩვენი ქვეყნის, ჩვენი სახელმწიფოს მიმართ ექნება აგრესიას ადგილი, საქართველოს სახელმწიფო და ქართული ხალხი შეეწინააღმდეგება ყველა მისხვერ არსებული საშუალებით აი ამ აგრესიის განხორციელებას. Ხოლო რუსეთის მუქარები უკვე ყველასთვის მოსაწყენიც კი არის. უსაფუძო ნამდვილად არ არის. Mati დაკადნება, იმიტომ რომ რუსეთს სერიოზული ძალა გააჩნია, მაგრამ ის რომ საქართველოს რამეს აპირებს, ეს აბსოლუტურად რაღაც ესეთი მოტანილი ბოდიშვიხტი, მაგრამ ნაბოდო არის. Საქართველოსთან ახალი ომის შემთხვევაში რუსეთის არმია მოწინააღმდეგის განადგურებას იმაზე სწრაფად მოახერხებს, ვიდრე 2008 წლის აგვისტოს კონფლიქტის დროს. Ამის შესახებ რუსეთის თავდაცვის მინისტრმა ანატოლი სერდიუკოვმა ამერიკის შეერთებულ შტატებში ვიზიტის დროს განაცხადა. Გარწმუნდებით, რომ საქართველოს შესაძლო აგრესიის მოსაგერიებლად, რომელიც 2008 წელს სამხრეთ ოსეთის წინააღმდეგ იყო მიმართული, ჩვენ მხოლოდ 5 დღე დაგვჭირდა. Შეიძლება უფრო ნაკლებიც. Ამ რეგიონში ვითარების შესაძლო ცვლილებას მუდმივად ვაკვირდებით. Ის ძალები და ქვედანაყოფები, რომლებიც ამ ორ სამხედრო ბაზაზე იმყოფებიან, ვითარების ნებისმიერ ცვლილებაზე ადეკვატური რეაგირებისთვის საკმარისია, განაცხადა რუსეთის თავდაცვის მინისტრმა ანატოლი სერდიუკოვმა. Ჰაგის სასამართლოში ოფიციალური თბილისის წარდგენილ სარჩელს რუსეთის საგარეო საქმეთა მინისტრი პოლიტიკურ ჭრილში განიხილავს. ეს შეფასება სერგეი ლავროვმა მოსკოვში უკრაინელ კოლეგა კონსტანტინე გრიშენკოსთან გამართულ ერთად გამართულ პრესკონფერენციაზე დააფიქსირა. ლავროვი იმედოვნებს, რომ თუ საერთაშორისო სასამართლოს იურისტები საკითხს მიუკერძოებლად განიხილავენ, თავადაც იმ დასკვნამდე მივლენ, რომ საქართველომ ეს პრობლემა ხელოვნურად შექმნა. საქართველო რუსეთს რასობრივი დისკრიმინაციის ლიკვიდაციის კონვენციის 1990-იანი წლებიდან დარღვევებში ადანაშაულებს. Დაკამდე თბილის ამგვარი სარჩელით არცერთი სასამართლოსთვის არ მიუმართავს. Არ გამოსულა ბრალდებით 8 აგვისტოს ღამეს. გადაწყვეტილება მხოლოდ მას შემდეგ მიიღო, რაც ბატონი სააკაშვილის ავანტიურად ჩავარდა. დასკვნები თავად გააკეთეთ, აღნიშნა რუსეთის საგარეო საქმეთა მინისტრმა. ჰაგაში გაეროს საერთაშორისო სასამართლოს შემაჯამებელი სხდომა დღეს გაიმართება. მოსმენა 13 სექტემბერს დაიწყო რუსეთის წინააღმდეგ სარჩელით კი საქართველოს ხელისუფლებამ სასამართლოს 2008 წლის 12 აგვისტოს მიმართა. Სარჩელი 1990-იანი წლებიდან დღემდე რუსეთის მიერ საქართველოში განხორციელებულ ეთნოწმენდას ეხება. Იუსტიციის სამინისტროს სასწავლო ცენტრში პროკურორთა ტრენინგის დასკვნითი ნაწილი ნაფიც მსაჯულთა იმიტირებული სასამართლო პროცესი დასრულდა. ტრენინგი 13 სექტემბერს დაიწყო და მასში 10 პროკურორი მონაწილეობდა. ტრენინგს ამერიკის შეერთებული შტატების იუსტიციის დეპარტამენტის მრჩეველი იურიდიულ საკითხებში დევიდ დევილიერსი, მაიკ ლანგი და ქეთევან ჩომახაშვილი უძღვებოდნენ. იმიტირებულ სასამართლო პროცესში ნაფიც მსაჯულად მონაწილეობის მიღება ნებისმიერ დაინტერესებულ პირს შეუძლია. კონკურსის წესით 30 მოხალისიდან 12 ნაფიც მსაჯული შეირჩა, რომლებიც იმიტირებულ სასამართლო პროცესში მიიღეს მონაწილეობა. 1 ოქტომბრიდან საქართველოში ნაფიც მსაჯულთა სასამართლო ამოქმედდება. მსგავსი ტიპის სასამართლო მართლმსაჯულების ყველაზე დემოკრატიულ ფორმად ითვლება. იუსტიციის სასწავლო ცენტრის დახმარებით დავატრენინგეთ ყველა პროკურორი საქართველოს მასშტაბით, მაგრამ შემდგომ გადავწყვიტეთ, რომ თბილისის პროკურორები, ის პროკურორები, რომელთაც მოუწევთ თბილისში ნაფიც მსაჯულების წინაშე გამოსვლა, დამატებით დაგვეტრენინგებინა, ვინაიდან ძალიან საპასუხისმგებლო საქმეების განხილვა მოუწევს ნაფიც მსაჯულთა სასამართლოს, ეს გახლავთ განსახილველობა დამამძიმებელ გარემოებებში, შესაბამისად ჩვენ უფლება არ გვაქვს, რომ პროკურორების ხარისხი, მათი მომზადების ხარისხი არ იყოს შესაბამისი. Თუ იყო უბრალოდ შემოთავაზება და ნებისმიერ სურვილს, რომელიც დააკმაყოფილებდა გარკვეულ კრიტერიუმებს, შეიძლება მიიღო მონაწილეობა ძირვანდელ სასამართლო პროცესში. დღეს ჩვენ გვევალება არის რეალურ ფაქტებზე, რეალური საქმე, რომელიც მართლა იქნა გამოძიებული არის პერიოდის წინ, ხდება მისი თავიდან განხილვა და შესაბამისად ცოტახანში 12 ნაფიძი მსაჯული მიიღებს გადაწყვეტილებას ამ საქმესთან დაკავშირებით, ანუ არის თუ არა დამნაშავე ბრალდებული განზრახ პროგრამაში.
Ramdenime tvianii ganxilvis shemdeg parlamentma akhali sagadasakhado kodeksi daamtkitsa 67 momkhreda artserti tsinaagmdegi. Am shedegit ganxilvis protsesi saparlamento opozitsiis tsarmomadgenelta gareshe dasrulda. Tumtsa gadatsqotilebis miigebamde politikuri debatebi shedga. Khristian demokratebma sakutari shenishnebi tsarmoadgines saparlamento opozitsiis kidev ertma natsilma eronul demokratebma ki uarqopeti pozitsiis paralelurat kodeksis dadebit natsilze tsisaupres. Akhali sagadasakhado kodeksi sagadasakhado da sabajo kanundeglobas aertianebs da finansta ministris tkmit es ara mkholot samarkhrebrevi dokument Bisarmet, gadesahadis gaertiane bazaris. Mizarme bisada businessmen, bistus nișnolova nișe galatia. Canon proiectul saptore bida finanța ministrii atschade benro magmasculebel maheli suplebam, medii șandatul sada ganatrebi sectore bista bucurastenda capșirebit, canon beglo bisada sazuga de obișenișne bigai toalisina. Aceti precedenti ne ieșuia ca să mă ascundem la robisat, raimet, anantan data și revidem, nu cum e că se mișnul anantan data și revidem, provorțare, saga de asta de codex iroicos. Opinii cu acestei ganchiluri, acestei consultații, da interesul grupetan. Iis proiecte, rad șemovi da parlament și talda pirvelat, s-a gădat s-a dat odexii safit, da rad șulebe vizganița da, șemilia cuadron, diametrial luat tuara, mai în țară zganscole, da, aș cărat ședegi, guapcen, safeze. Șemo cauze vui, șulebe vui. Iubiți că psihicem rom, agniștum s-a gădat s-a dat odexii, nu tu de marca țara, განვითარების, განახლების, ეკონომიკური ზრდის, არამედ ადმინისტრირების საგადასახადო კოდექსი, რომელიც ალბათ უფრო მეტად უზრუნველყოფს სახელმწიფო სტრუქტურებისათვის ყველა საშუალებას, რომ კიდევ უფრო მეტად მოახდინონ მობილიზება შემოსავლების გადასახადების სახსრების სახელმწიფო ბიუჯეტში, მაგრამ ჩვენ და სამთავროთ აღარ არის დაცული ბალანსი და სახელმწიფო ბიუჯეტის საშემოსავლო ნაწილის ზრდა აუცილებლად მოხდება მცირე და ზოგადად ბიზნესის და ჩვენი ოჯახების ბიუჯეტების შემცირების ხარჯზე. პარლამენტში შემოსვლის შემდეგ გაიმართა მთელი რიგი საჯარო შეხვედრები ბიზნესმენებთან აღნიშნულ კოდექსთან მიმართებაში, ისევე როგორც ექსპერტებთან, ასევე არაოფიციალური, ასე ვთქვათ, დაფურული შეხვედრებით ზაზეთჭირი იყო ამ მიმართულებით. ჩვენს ხელისუფლებაში მოსვლამდე საქართველოში მოქმედებდა 23 სახეობის გადასახადი, დღეს მოქმედებს 6 სახეობის გადასახადი და მათ შორის ამ გადასახადების განაკვეთების ყველა შემცირებაც არის დაფიქსირებული. კოდექსში მოაქვს ძალიან ფართო ახალი კონცეფციები, როგორც ელემენტარულად გადამხდელთა უფლებების დაცვა. აქ შემოდის ისეთი ინსტიტუტი, რომ პატიოსანიბა გადამხდელის ინსტიტუტი, როდესაც შეიძლება მას სანქციაც კი მოიხსნას. შემოდის პირველი გაფრთხილება საავადმყოფო აპარატებზე ნაცვლად ჯარიმისა. სკოლის ბიზნესისთვის ეთვალისწინებს საგზო შეღავათებს სკოლის და საშუალო ბიზნესისთვის. 1 ოქტომბრიდან Liberty Bank-ის 25 სერვის ცენტრში კომუნალური გადასახადების გადახდა საკომისიოს გარეშე იქნება შესაძლებელი. ამის შესახებ ეროვნულ ბანკში გამართული შეხვედრის შემდეგ პრესკონფერენციაზე გახდა ცნობილი. გადაწყვეტილება მხარეებმა ორდღიანი კონსულტაციების შემდეგ მიიღეს. Liberty Bank-ის სერვის ცენტრების მისამართები ქვითარზე იქნება აღნიშნული. სხვა კომერციული ბანკები კი მოსახლეობას კვლავ საკომისიო გადასახადით მოემსახურებიან. Liberty Bank-ის ინიციატივით, თბილისის მასშტაბით იმუშავებს 25 ფილიალი, რომელიც მოემსახურება მოსახლეობას კომუნალური გადახდების დროს საკომისიოს გარეშე. ამ ეტაპზე შეგვიძლია ვთქვათ, რომ მხოლოდ იმას დავწერ, რომ ეს საკითხი შეგვიძლია ჩავთვალოთ გადაწყვეტილად. მთავარი არის ის, რომ ელექტროენერგიის გადახდის დროს, დასუფთავების, წყლის გადასახდელის დროს, ბუნებრივი აირის გადასახდელის დროს არანაირი საკომისიო ამ ფილიალებში ჩვენი მოქალაქეების არ იქნება. თავარი არის ეს, შედეგი არის მიღწეული და ამისთვის მე მინდა ყველას გადაუხადო დიდი მადლობა. ამ სერვის ცენტრების მისამართები იქნება ოქტომბრის თვიდან დატანილი როგორც ქვითრებზე, რომელიც მოსახლეობას მიუვა ქვითრების უკანა მხარეს. Და გარდა ამისა ცხადია, ამის შესახებ ინფორმაციის მოპოვება ჩვენ სერვის ცენტრებში და call center-ში იქნება შესაძლებელი. Certificirebul pedagogebs Liberty Banki sheghavats tavazobs tamakhalisebeli programis farblebshi banki specialuri momsakhurebit 1000-ze meti masstavlebeli isargebleps. Gansakutrebul paketz banki im pedagogebs tavazobs romlebits khelpas Liberty Bankshi igeben. Mati raodenoba mzardia da bolomo informatsiit 55000 axtsevs. Konkretuli shetavazeba tamakhalisebeli mart მოიცავს შემდეგ 4 პუნქტს. ეს არის საკრედიტო ბარათი ჩვენი ცნობილი Magic Card-ი 500 ლარიანი ლიმიტით და დღესდღეობით ხელმისაწვდომი ყველაზე დაბალი საპროცენტო განაკვეთით. ეს არის დამატებითი 1%-იანი სარგებელი, ანუ პლუს 1% ლარში განთავსებულ ყველა ანაბარზე, რომელსაც აი ეს სერტიფიცირებული პედაგოგები განათავსებენ.
ეს არის ჩვენი მულტისავალუტო ლიბერტი ანგარიშის საბაზისო პაკეტი, უფასოდ, ანუ ეს არის წელიწადში 18 ლარის დაზოგვა, იმიტომ რომ მისი საფასური არის ესეთი. Ხოლო იმ სერტიფიცირებულ პედაგოგებს, ვისაც ხელფასი ერიცხებათ ჩვენთან, ან ჩაერიცხებათ მომავალში, დამატებით კიდე ძალიან შეღავათიან სახელფასო ოვერდრაფტს თავაზობ 18%-იან. ლიბერტი ბანკის შეთავაზება არის დიდი კიდე ერთხელ დიდი შეღავათი ყველა სერტიფიცირებული მასწავლებლისთვის და კიდე ერთი წახალისება და კიდე ერთი ხაზგასმა იმისა, რომ ჩვენ გვჭირდება ბევრი სერტიფიცირებული მასწავლებელი, მასწავლებელი, რომელსაც სოციალური პრობლემებიც ექნება მოგვარებული და ჩვენ ყველა ერთად ამას მოვახერხებთ.